არასოდეს მანამდე არ განმიცდია ისეთი შოკი, როგორიც მაშინ, როდესაც აღმოჩნდი სრულ სიბნელეში ჩვენი წარმავალი არსებობის მიღმა. მარტოსული და შეშინებული ვიყავი, მაგრამ შემდეგ მოხდა წარმოუდგენელი რამ. უცებ გავიგონე ხმა, რომელიც თითქოს ყველგან ერთდროულად ისმოდა და მან წარმოთქვა სიტყვები, რომლებმაც ჩემი სული შეაძრწუნეს. ხმამ თქვა, შენ გეჩვენება სიბნელის სამყარო და სინათლის სამყარო, მაგრამ შემდეგ შენ დაბრუნდები სიცოცხლეში. შემდეგ კი დაიწყო იმდენად გასაოცარი მოვლენები, რომ მე დღემდე ვიხსენებ მათ და განვიცდი მოწიწება საიქიო სივრცის საიდუმლოებების წინაშე. ის, რაც მე იქ გამომეცხადა, აოცებს წარმოსახვას და მე მინდა ეს გაუზიარო ადამიანებს, რათა მათ იცოდნენ, რა გველოდება სინამდვილეში ყველა სიკვდილის შემდეგ. ასე იწყებოდა ერთ-ერთი ყველაზე გასაოცარი გამოცხადება, რომელიც გადმოცემული იყო იმ ადამიანის მიერ, რომელიც დაბრუნდა იმ ქვეყნიდან. მას ერქვა ჰოვარდ პიტმანი. აი როგორ საუბრობდა ის საკუთარ თავზე: მე მრავალი წელი ვმუშაობდი სამართალდამცავ ორგანოებში და ჩემი მუშაობის განმავლობაში იმდენი უსამართლობა და საშინელება ვნახე, რომ 40 წლის ასაკში სრულიად დაუკარგე რწმენა არა მარტო ღმერთის, არამედ საერთოდ სულიერებისადმი. მაგრამ 1969 წლის 3 აგვისტოს მე განვიცადე კლინიკური სიკვდილი, რის შედეგადაც აღმოჩნდი იქ, სადაც ცოცხალ ადამიანებს გზა დაკეტილი აქვთ. და ის, რაც მე იქ ვნახე, არავის დატოვებს გულგრილს. იმ საბედისწერო დღეს ჰოვარდ პიტმანი ერთ-ერთ მნიშვნელოვან შეხვედრაზე იმყოფებოდა, როდესაც უცებ თავი ცუდად იგრძნო, ისე ცუდად, რომ სიტყვა სიტყვით მიწაზე დაეცა აუტანელი ტკივილისგან. მაშინვე გამოიძახეს სასწრაფო დახმარება, რომლის ექიმებმაც დასვეს დიაგნოზი: სხეულის უდიდესი არტერიის გახეთქვა. მედიკოსებმა სასწრაფოდ გადაიყვანეს ჰოვარდ პიტმანი რეანიმაციაში, სადაც საოპერაციო მაგიდაზე მას გულის გაჩერება მოუვიდა. როდესაც ექიმებმა სიკვდილი დააფიქსირეს, ჰოვარდის ცნობიერება ჯერ კიდევ აგრძელებდა ფუნქციონირებას და მან გაიგო, რომ გადაკვეთა ზღვარი საიქიოსა და მიწიერ სამყაროს შორის. მის გარშემო იყო სრული სიბნელე და პიტმანი გრძნობდა, რომ იმყოფებოდა მასში სრულიად მარტო. მას არ უნდოდა სიკვდილი, ამიტომ სასოწარკვეთილმა ღმერთს შეევედრა იმავე ღმერთს, რომლისკენაც მრავალი წელი აღარ მიუმართავს და რომელშიც სრულად იმედგაცრუებული იყო. სრულ ცხდიათში მე გავიგონე ვიღაცის ხმა. ის მომეჩვენა ყველაზე ლამაზ ხმად მსოფლიოში. ჯერ არ არის შექმნილი არც ერთი მუსიკალური ნაწარმოები, რომელიც შეედრებოდა მას. იმ ხმამ მითხრა: შენ მიიღებ ყველაფერს, რაც გინდოდა, უბრალოდ შეწყვიტე სუნ თქვა. თხოვნა ჟღერდა მეტად უცნაურად, რადგან მე პირიქით ვიყენებდი მთელ ჩემს ძალას, რათა ახალი ამოსუნ თქვა გამეკეთებინა, ანუ დაუბრუნებოდი სიცოცხლეს. როდესაც გავიგე, რას ამბობდა ეს ლამაზი ხმა, მომინდა გავყოლოდი მის რჩევას, მაგრამ შემდეგ გავიფიქრე, რომ თუ არ ვისუნთქებ, მოუკვდები. მაგრამ როგორ? ხომ ვთხოვე გაეხანგრძლივებინა ჩემი სიცოცხლე და არა წაერთვა საბოლოოდ. და მაშინ მე პასუხა თხოვნაზე ვუთხარი: ჭეშმარიტი ღმერთი არ მაიძულებ და შემეწყვიტა სუნ თქვა. შენ არ ხარ ნამდვილი უფალი. როგორც კი ჰოვარდ პიტმანმა ეს თქვა, ლამაზი ხმა მაშინვე გაჩუმდა. ის კვლავ მარტო დარჩა სიბნელეში და შემდეგ ის გარკვეული დროის განმავლობაში იმყოფებოდა სრულგაურკვევლობაში და მარტოობაში. ჰოვარდი ვერ ითხოვდა, რამდენ ხანს გაგრძელდა ეს, მაგრამ შემდეგ მასთან მოვიდნენ უცნაური არსებები, რომლებსაც შემდეგ ის უწოდებდა მფარველ ანგელოზებს. მათ უთხრეს პიტმანს, რომ აჩვენებდნენ მას საიქიო სივრცის სხვადასხვა არეებს. აი როგორ აღწერდა ის თავად შემდგომ მოვლენებს: შემდეგ მე აღმოჩნდი სრულიად სხვა სამყაროში, შორს ყველაფრისგან, რაც კი ოდეს მე წარმომედგინა. ამ სამყაროში ბინადრობდნენ სულიერი არსებები, ისეთივე მრავალრიცხოვანი, როგორც ქვიშის მარცვლების ზღვის სანაპიროზე. ამიხსნეს, რომ ეს არსებები იყვნენ დაბალი დონის სულები. მათ ჰქონდათ ათასობით სხვადასხვა ფორმა. ბევრი მათგანი გამოიყურებოდა როგორც ადამიანები, გარდა იმისა, რომ მათი სიმაღლე შეადგენდა დაახლოებით 2 მ ან მეტსაც. ზოგიერთი სული იყო ცხოველების მსგავსი, ზოგი კი იმყოფებოდა ისეთ საზიზღარ ფორმებში, რომ ისინი იწვევდნენ სრულ ზისხს. იმ სიბნელის არეში მე შემეძლო ურთიერთობა პირის გაღების გარეშე, ანუ გონებრივად. ეს იყო ძალიან უჩვეულო, მაგრამ საშუალებას მაძლევდა გადმომეცა აზრებისა და გრძნობების უცვლელესი ნიუანსები. კიდევ ჰოვარდ პიტმანმა შენიშნა, რომ ასევე შეეძლო მოესმინა სხვადასხვა ხმები, მაგრამ ის მათ აღიქვამდა არა ყურებით, არამედ თითქოს პირდაპირ გონებით. ასევე ამ ხეტიალის დროს მას შეეძლო მიეღო პასუხები ნებისმიერ კითხვაზე, თანაც მყისიერად. მაგალითად, მან გაიგო, რომ ცხოველებს ჩვენ სამყაროშიც აქვთ სული. ერთადერთი განსხვავება მათ სულებსა და ჩვენ შორის არის ის, რომ ადამიანის სული ეკუთვნის სულს, ხოლო ცხოველების სულები სხეულს. ამიტომ, როდესაც მათი სხეული კვდება, მათი სულიც კვდება მასთან ერთად. როდესაც ადამიანის სხეული კვდება, სული რჩება სულთან. მაგრამ არის გამონაკლისი: თუ ცხოველს გარს შემოეხოვი ჭეშმარიტი სიყვარულით, მაშინ მისი სული იწყებს სწრაფ განვითარებას და მაშინ მის წინაშე იხსნება შანსი, რომ ისიც მოხვდეს სამოთხეში. ამაში მდგომარეობს ადამიანის ამოცანა: თავისი სიყვარულით და ზრუნვით დაეხმაროს ცხოველებს სულიერ გზაზე სიარულში. ჰოვარდ პიტმანის თქმით, ყოველ ადამიანს ჰყავს თავისი მფარველი ანგელოზი. ის მუდმივად იბრძვის მისთვის და ცდილობს დაიცვას სული ბოროტების ძალების ჩარევისგან, მაგრამ მფარველ ანგელოზებს არ შეუძლიათ წინააღმდეგობა გაუწიონ, როდესაც დაბალი დონის სულები გამოდიან ადამიანის წინააღმდეგ მისივე ნებით,
ანუ როდესაც თავად ადამიანი თავისი არასწორი საქციელით აძლიერებს საკუთარ თავში სიბნელის გავლენას. იმისთვის, რომ ფარველმა ანგელოზმა დაიცვას ადამიანი, მან თავად უნდა იაროს სინათლის გზაზე. თავისი მოგზაურობის ბოლოს ჰოვარდ პიტმანი აღმოჩნდა ლამაზ ადგილას. ის ჰგავდა გვირაბს ან გზას თაღების გარემოცვაში. ის იყო ძალიან ნათელი და მთლიანად გარშემორტყმული უხილავი ფარით. ამ გვირაბში მიდიოდნენ ადამიანები. ჰოვარდ პიტმანმა ჰკითხა თავის გამყოლებს სულიერი სამყაროდან, ვინ იყვნენ ესენი და მას უპასუხეს, რომ ეს იყო სულები, რომლებიც ბრუნდებოდნენ სახლში. ასეთი შესაძლებლობა ეძლევათ მხოლოდ რჩეულებს და მათ, ვისაც დაკისრებული აქვთ მისია, გადასცენ ცოცხალ ადამიანებს საიქიო სივრცის რაიმე საიდუმლოებები ან დაასრულონ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები. შემდეგ ჰოვარდმა დაინახა კიდევ ერთი გზა, რომლითაც ასევე მიდიოდნენ ადამიანები. ვინ არის ეს? ჰკითხა მან თავის გამყოლებს და მათ განუმარტეს, რომ ახლა ის გახდა საიქიო სამყაროს მნიშვნელოვანი საიდუმლოს მოწმე. აღმოჩნდა, რომ ეს გზა მიდიოდა სამოთხეში, მაგრამ ის იყო განსაკუთრებული, რადგან მასზე მიდიოდნენ არა წმინდანები, არამედ ისინი, ვინც დაიმსახურეს იქ ყოფნის უფლება სრულიად სხვაგვარი ქმედებებით. ჰოვარდმა გაიფიქრა, რომ ეს, ალბათ, ისინი იყვნენ, ვინც გამოირჩეოდნენ ცხოვრებაში მაღალის ნეობით და აკეთებდნენ ბევრ კარგ საქმეს. არა, უთხრეს მას, არც ისე. სამოთხეში ყოფნის ღირსებას იმსახურებენ ისინიც, ვინც დროულად მოეგოგონს თავის ცხოვრებაში და ანთო სინათლე თავის სულში. დიახ, შეიძლება მათ ბევრი ცოდვა ჩაიდინეს დედამიწაზე, მაგრამ შემდეგ მათი სინანული და გამოსხედვის ძალა იყო იმდენად ძლიერი, რომ ისინი ძალიან სწრაფად გარდაიქმნენ. რა თქმა უნდა, ისინი მაშინვე არ მოხვდებიან სამოთხის უმაღლეს სფეროებში, მაგრამ მაინც მათ შეუშვებენ სამოთხეში იმისთვის, რომ მისცენ შანსი, კიდევ უფრო მეტი მონდომებით აკეთონ კეთილი საქმეები. მაგრამ არის ერთი ნიუანსი, თუ ისინი მოულოდნელად გადაუხვევენ გზიდან და გამოავლენენ თუნდაც მცირე სიბნელეს საკუთარ თავში, მაშინვე ჩამოგდებულნი იქნებიან ჯოჯოხეთში ყოველგვარი უფლების გარეშე, მაგრამ ოდესმე მაინც ამაღლდნენ სამოთხეში. ანუ, ერთი მხრივ, ეს არის უდიდესი ჯილდო ღმერთისგან, ხოლო მეორე მხრივ ყველაზე რთული გამოცდა სულისთვის. მაგრამ ისინი, ვინც მას გაივლიან, მიიღებენ ჯილდო ჭეშმარიტ სამოთხეს. სწორედ ამ საიდუმლოს შესახებ უნდა მოუყვეს ჰოვარდმა, როდესაც ის კვლავ დაბრუნდება დედამიწაზე. ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ სამოთხეში არის საიდუმლო გზა და ინფორმაცია მის შესახებ ახლა ძალიან აქტუალურია კაცობრიობისთვის. ყოვლის შემძლე აძლევს უკანასკნელ შანს მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ გაუნადგურებია სინათლე საკუთარ თავში. ეს არის საიქიო სივრცის ერთ-ერთი უდიდესი საიდუმლო და მას მიეცა დავალება, აუცილებლად მოეთხრო ამის შესახებ. ამის შემდეგ ჰოვარდის გამყოლებმა საიქიო სამყაროში მიიყვანეს ის საოცარ ადგილას, რომელსაც მან უწოდა მესამე ცისკარიბჭე. აი როგორ აღწერდა პიტმანი მათ. ზევით რომ ავიხედე, დასასრული ვერ დავინახე, გვერდზე გავიხედე და ვერსად ვერ შევძელი კიდის დანახვა. ამავდროულად მე უგრძნობდი ყოვლის შემძლის ყოფნას. მისი უდიდესი ძალა უფლება გამოსხივდებოდა კარიბჭიდან. მე ვიცოდი, რა იყო იმ მხარეს. მინდოდა იქ შესვლა, მაგრამ ანგელოზებმა არ შემიშვეს. მათ მოითხოვეს, რომ დავრჩენილიყავი იქ და მეყურებინა, როგორ შედიოდნენ წმინდანები სამოთხის კარიბჭეში სათითაოდ. და მაინც, მე აუშფოთდი. თუ მე არ დაველაპარაკები ღმერთს, ჩემი სხეული მოკვდება. ჩემი ერთადერთი სურვილია, შევევედრო სიცოცხლისთვის. პასუხად ანგელოზმა მითხრა, მაშ, დადექი კარიბჭესთან და მოყევი შენი საქმის შესახებ. ღმერთი მოისმენს და გიპასუხებს. ეს მეც გავაკეთე. დაივიწყე ღმერთისთვის ჩემი ცხოვრების შესახებ მოყოლა და მთავარია, რომ მე ახლა მოხვდი იმ ქვეყნად და ამიტომ თხოვ მცირე წყალობას, ჩემი სიცოცხლის გახანგრძლივებას. შემდეგ მე გავიგონე ღმერთის ხმა, რომელიც სრულიად არ ჰგავდა იმას, რაც მე მესმოდა ჩემი მოგზაურობის დასაწყისშივე საიქიო სივრცეში. მათ შორის არაფერი იყო საერთო. წარმოიდგინეთ ქარიშხლების და ვულკანების გრუხუნი ერთდროულად, მაგრამ მათაც კი არ შეეძლოთ სრულად აღედგინათ ის, რაც მე გავიგონე. უფალმა მიამბო ჩემი ცხოვრების ნამდვილი ისტორია. მან მითხრა, როგორი იყო ჩემი ცხოვრება და როგორი ადამიანი ვიყავი სინამდვილეში. უფალმა ამიხსნა, რომ ჩემი საქმეები ამაო იყო, ხოლო რწმენა, მკვდარი. მისი რისხვით განადგურებულმა, თავი გამოფიტულად ვიგრძენი. ძალამ მიმატოვა. მე ვერ გაუბედე ხმა მაღლა შემედავებინა, მაგრამ შინაგანად ვერ შევეგუე მის სიტყვებს. ვერ ვიჯერებდი იმას, რასაც ის ჩემზე ამბობდა. არა, არა, ეს ნამდვილად არ ვარ მე. ის ვიღაცაში გერევა. ასეთი ფიქრები მიტრიალებდა თავში. მე ვიდექი ღმერთის წინაშე და ვცდილობდი მთელი ძალით დამერწმუნებინა ის, რომ დაებრუნებინა ჩემთვის სიცოცხლე. როდესაც რაიმე წინადადებას ვაყენებდი, ის მაშინვე უარყოფდა მას და ამავდროულად მაჩვენებდა სხვადასხვა სურათებს, რომლებიც უკვე მოასწარი მენახა საიქიო სივრცეში. შემდეგ, როდესაც ჰოვარდმა სრულიად დაკარგა ძალა, ის მფარველმა ანგელოზებმა აიტაცეს და გადაიყვანეს საოპერაციოში, სადაც იწვა მისი სხეული და შემდეგ მათ დააბრუნეს პიტმანის სული უკან ხორცში, მაშინ როდესაც ექიმებმა უკვე დააფიქსირეს ბიოლოგიური სიკვდილი. თავად ჰოვარდი კი მას შემდეგ, რაც საავადმყოფოდან გამოვიდა, გახდა ქრისტიანული ეკლესიის პასტორი და მთლიანად და სრულად მიუძღვნა თავისი ცხოვრება სულიერ გზას, ასევე გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ელოდება სინამდვილეში ადამიანს სიკვდილის შემდეგ.
დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ჰოვარდ პიტმანის სიტყვებზე და გჯერათ, თუ არა სიკვდილის შემდგომი ცხოვრების. არ დაგავიწყდეთ ლაიკის დასმა და არხის გამოწერა, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ყველა სიკეთე და ბედნიერება.